პეტლიჩკა ჩართულია, კამერა ჩართულია. რა შვებით რა? მოგესალმებით მეგობრებო, ჩემი სახელია ზიპერა. იმდენი ხანი არ გადამიღია TikTok რეაქცია. შეიძლება ვცდები, მაგრამ ბოლოს TikTok რეაქცია რო დავდე, ამერიკაში პრეზიდენტი იყო ბაიდენი, ახლა ტრამპია. იმდენი ხანი არ დამიდია ვიდეო მილოვას. ბოლო მონაცემებით მე პირადად რაც მახსოვს, ქონდა 50 კვადრატიანი ბინა რა. ახლა აქეთ მხარეს რო ვიყურები, ძმას კომპიუტერი აქვს აწყობილი, საიდანაც სტრიმავს. კომპიუტერის უკან თავის დარბაზი აქვს. აქეთ ამ მხარეს დიდი დედის მტყნელი მოლაპარაკების მაგიდა აქვს. კარის უკან კიდე აუზი აქვს. თავისი ტუალეტი, თავისი ხუთი საძინებელი და რაღაცა. ტიპი ანუ ხო ხვდებით იმენა აი აქ იყო და ჰოპ, ეგრევე გაიჩიტა 2 ჰექტარიან ბაიტზე. იმდენი ხანი არ გადამიღია TikTok რეაქცია რა. ზალიკო ბერგერმა შეძლო რომ ამ დროში, ანუ სასმელს თავი დაანება. TikTok რეაქციიდან TikTok რეაქციამდე ალკოჰოლზე დამოკიდებული ყოფილიყო, არ ყოფილიყო და ისევ ყოფილიყო. ანუ ამდენი ხანი არ დამიდია მე TikTok რეაქცია. გუშინ 7 აპრილს საღამოს 7 საათზე დაიდო right guys-ის ტიზერი. ლინკი აღწერაში. ახლა ისევ სვამს. ძალიან მომენატრეთ, მართლა ძალიან მომენატრეთ. იასნია ხო, ეხლა რანაირად არ უნდა ვილაპარაკო ტრეკზე. ტრეკმა პროსტა და YouTube ავაფეთ. YouTube, Instagram-ი, TikTok-ი 34000 ვიდეო არის ჩემს საუნდზე გადაღებული. და ნახვას კი არ გეუბნები 34000 ერთეული ვიდეო არის ჩემს საუნდზე გადაღებული. აი ძალიან დიდი მადლობა რა, აი რანაირად დავიფიცვაი რა. მე არ ვიცი, მართლა არ ველოდი ასეთ შედეგს რა. არა და ბოზიშვილი ვიყო ველოდი ისე. ერთ თვეში ზუსტად 1,812,354 ნახვა. ერთ თვეში 16 დღეში დავდეთ 1,000,000 ნახვა. დისკომფორტს აქვს 5 მილიონი ნახვა და დაჭირდა 21 დღე იმისთვის რომ 1,000,000 ნახვა აეგრობინა. ხვდებით ხო? 5 დღით გავაუმჯობესეთ ქართული YouTube-ის რეკორდი. იმ ტოჩკებში, სადაც მე წინა ვიდეოებში მეგონა რომ ძალით დადიოდნენ მაგ ადგილებში. ჩვენ გავაგზავნეთ ამ ადგილებზე ჩვენი ჟურნალისტი. ნახეთ, წინა ვიდეოში სულ სხვა ადგილზე ვიჯექი და ბათუმში ვიყავი. ხა გავაძრე მარშრუტკის ფული, ჩამოვედი დედაქალაქში და ყავს უკვე ჩვენი პირადი ჟურნალისტი. მთელი გულით მაინტერესებს. რაღაც ამხელა დიდი ჰეითი რომ მოდის. ჩემზე მაინტერესებს უჩაშიც თუ ასე ფიქრობენ ჩემზე. აი ყურში მატყობი, აი ხიდეშ ადგილზე ხართ ხო? მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის ხიდეშას ნიუსი და დღეს შევეხებით თემას ქართველ ინფლუენსერს, კონკრეტულად ზე ზიპერს, იგივე გიორგი გვიანიძეს. გავიგეთ თუ ხალხი რას ფიქრობს მასზე. წავედით. ზიპერა yes? ზიპერა. What's Zipper? Georgian YouTuber. I don't know. Lado brother, Lado Can we brother. make a video in 5 minutes, please? Sorry. Yeah, bro. Zipera like. და ბოლო ბრბოზე მოვასწრებდი იმის ხმას. არა. Bye. ბიჭო შენ უცხოელებთან რატომ მიდიხარ ვაფშე არავინ არ იცის. მიდი ისეთ ხალხთან ვინ შეიძლება მიცნობდეს. ნუ გამომაკ გამარჯობა. YouTube-ზე ყველაზე მაგრად ვინ გაღიზიანებს? ამე YouTube-ს არ ვუყურე. აი TikTok-ზე? ძალიან მაღიზიანებს ჩემი ვიდეოები რომ ხდება ხოლმე. Rizingი დამიწყო და he was like, ანუ, can you suck my dick? Like, and I was just like, what the fuck, man? იმაზე რა სიტყოდი? ზიპერა რო არის YouTuber? აი, ვიცი, კი, მაგან გააკეთა ჩემზე, მე ვიყავი მიგის ვიდეოში. Can you suck my dick? Like, and I was just like, what the fuck, man? მე გიცანი და მაგიტომ მოვედი. ოია, ეს უბრალოდ. Oh, blядь. Oh my god. Yes. კომენტარებში მისპავამდე TikTok-ზე რომ ზიპერ და მეთქე ვინაა ზიპერი. ანუ იგეთი ტიპია რა. It's okay, he's an okay person. უბრალოდ ის კონტენტი რომელსაც აკეთებს ჩემის აზრით is cringe. Wow, ვერაფერი ვერ გავიგე, მაგრამ მგონი დასაკმაყოფილებელი იყო გიორგი ჩემგან მინდა გითხრა და you like am gogos zip. Ravi, keep going, you're doing great. ხო, რა ყველაფერი გასაგებია და აი მოკლედ მადლობა რა. რაც შეეხება მაგ ტრეკს, ეგ ტრეკი დავწერეთ თბილისში. იყო ზაფხული. ჩავწერე იმ საუნდში, ბევრი წერს ვინ დაგიწერა ტექსტიო. შეულებრივი ვეში არის, ვინ დაწერდა პოზიშვილი ყო. მე დავწერე რა, გგონიათ რომ გინების გარშე არ შემიძლია ლაპარაკი. მართლა მასე ფიქრობ? მართლა მასე ფიქრობ ხო? პლეუტები.
ინტერნეტში. ხდები, ან თქვენ რა გონიათ, რომ სადღაც მაგალითად მოლაპარაკებაზე რომ მივდივარ და ვიღაცას ოფიციალურად ველაპარაკებ, ოზიშვილი ვიყო ვიზახი თუ რა წარმოდგენა. ერთ დღეში დაწერილი ტრეკი არის. ეგ ტრეკი დავწერე წინა Zipline Barbershop-ი უკვე თბილისშიც გაიხსნა. მერაბ ალექსიძის პირველ ნომერში გელოდებით ყველას. ვინც ამ ვიდეოთ იმოხვალ, შეგიძლიათ გამოიყენოთ პრომოკოდი RUTO და გაგიკეთდებათ 20%-იანი ბაზდაკლება. საფხულში დაურეკე მილოვას, მივედით InSound-ში, მოკითხა InSound-ის ბიჭებს, მაგრამ ძალიან დიდი ხანი დაჭირდა რომ ეგ ტრეკი გაკეთებულიყო. პროცესში მე არ შევსწრები ვარ და ისე გააკეთეს მე როგორც არ მინდო. ეგრე არ წარმომედგინა. ანუ მე ეს ტრეკი რომ ჩამიგდეს, ნეას ვკითხე, მითქი კაია, ნეამ მითხრე კაია. მე თვითონ არ მომწონდა. ეს დავიკიდე არ დავდე რა. მე YouTube-ზე გამიჭირდა ვიდეოების დადების პონჩი და ავდექი და ის ტრეკი დავდე და ვიცოდი რომ მილიონ ნახვებს დაწერდა. უბრალოდ არ წარმომედგინა თუ ასე გავარდებოდა რა თქმა უნდა ეს ტრეკი რა. მე დიდად კმაყოფილი არ ვარ, მაგრამ შედეგებზე გამოვყლებდი. მე და მთელი ჩემი სტაფი. მე ჩემს TikTok-ზე იკაიფეთ მიდევს 1 2 3 4 ვიდეო მიდევს TikTok-ზე ჩემს საუნდზე რა. რა თუ დაგეკარგა ფერები მაინც შეთან მოხვაზე ხარ. ნანახი მაქვს. აქაც სხვანაირად არ შემიძლია. ვიყო 34000 ვიდეო არის გადაღებული იმენა ჩემი ტრეკის ვიდეოებზე. აწვევი პლუს და add sound. საუნდებში პირველია. კიდე კლიპერს უდევს, რამდენს კიდე კლიპერის საუნდზეა გაკეთებული. ძალიან ბევრმა გოგომ გადაიღო. სხვათაშორის გოგოებმა გატრენდეს და გოგოებო უმესი მადლობა ყველას. თქვენ ისე წაიყვანეთ ეს ტრეკი, რანაირადაც მე მინდოდა რომ ეს ტრეკი წასულიყო და თავიდან ვიღაცებმა ჩემი დედა უბამპერო BMW-ს ფოტოებზე რატო ადებ ჩემს სიმღერას პოსტა მითხარი უბამპერო BMW-ს დედა ვაფშე რა შუაშია. ეს უნდა ყოფილიყო რა. რად მინდა ეს BMW-ს ვიდეოები ჩემი და თუ დაგეკარგა ფერები მაინც შენთან მოვალ მოგეფერები ჩემო სიცოცხლე მიყვარხარ შენგენაც და თუ დაგეკარგა ფერები ჯამატ დამადე საუნდ და თუ დაგეკარგა ფერები მაინც შენთან მოვალ მოგეფერები მე შენ და თუ არ გიძლებს ფერები მაინც შენთან მოვალ ჩემი ვიღაცები ხა ამ მომენტს ძალიან ყალეურად ამოჭრი. მე კიდე ჰეითერები დამემატება. კაიც არის. მე მაინც უფრო ეს გათულა სხვანაირი მქონდა. პირველ დღეს ეს ვეში რომ დავდე ზიშვი. მე ისე ჩავიჯვი. დავდე და პირველი 24 საათ ისეთი იყო, რომ პირველი 20 ძალიან შემეშინდა რა. მეორე და მესამე დღეს იმენა ამოიქოქა და ამოიქოქა. ну кайя нар-нარი ნურ-ნური eta trend you know ეს ვინ არის ეს მებრძოლია რა ბიჭო ქართველი მკლავჭიდელი რა ვიბლიანი მოკითხვა თვითონ ამ ვიბლიანს და ყველა ვიბლიანს მოკითხვა აქ ჩემი ფავორიტი ვიდეო მაინც აგე ვაიმე არჯე ამ ფერების მერე მე ისე ტრეკს დავდე მე ისეთ კაცთან ერთად დავდე მაგ ტრეკს აი რა ვიცი რა გითხრათ ბრატ აი YouTube-ს ავაფეთქებ ის არის რა მინდოდა რომ მეთქვა რას ვამბობ მე ტრეკს ჩავწერ ბოზ ცოტა ხარი დამაცადეთ მაღაზია მუშაობ ჩავაზიპერა ბათუმში და დაგანა საუკეთესო ქალაქია ზოჩი. გამარჯობა. ქართულ TikTok-ზე ყველაზე მეტად ვიღაზია. არ გაქვს? კარგი, მაშინ YouTube-დან? არც YouTube-ს არა. აბა რა პლატფორმას უყურებ ბავშვი? ვიცნობთ ძმაო ერთმანეთს. შემოგევლე? რას ფიქრობ ზიპერაზე? არ ვიცნობ, რას უნდა ვფიქრო. ჭველი უნდა კითხო რაღაცე. Oh no. ვინ გაღიზიანებს ყველაზე მეტად TikTok-ზე? ყველა მიყვარს არავინ. ყველა გიყვარს, აი ზიპერაზე რა სიტყვები? რაღაც რო ვეთანხმები ზოგ რაღაცეებში, მაგრამ ჯობია თავიდან უყურო, რომ ჩემი აზრი უკეთესად გამოვთქვათ მასე. აი, ეხლა რო გაიქცეთ, წივილ-კივილს დავიწყებ. რაღაცას გამარჯობა. რაღაც უნდა კითხო. რას ფიქრობ ზიპერაზე? ვიზე? ზიპერაზე. შარი. ედვინა, არ ვიცი. აი. მოვიდნენ. მოდი ერთი უცებ გეტყვით ან ზიპერაზე რას ფიქრობ? იგი კარგი ყაშა და კარგი იუთუბერია. კარგი იუთუბერია? ჩარტ. ზიპერაზე რას ფიქრობ?
ძალიან ჯიგარი. ბავშვები და ზიპერას უყურე. ზიპერი ძალიან ბევრს უყვარხარ ძმაო. ზიპერაზე რას ზიპერა ხო იცი ზიპერა? TikTok, YouTube. რას ფიქრობ ზიპერაზე? რა ვიცი. კარგია. სვეტში ვერ აუსვათქები რომ ზიპერი ჩემიანი ხარ ხო იცი ბო? ახლა გამოვყ რანაირად ბიჭო ერთი კაცი ერთი ძალით ისეთ ხახთან მიდი ვისაც წესით და რიგით უნდა ვეზიზღებოდა. ეს ვიდეო იყო ყველაზე დედის მტყნელი აი აუ ეს არის აი პროსტა მე არ ვიცი ძმა. ვაფშე ისე დედის მტყნელად ჩაწერა. ვაფშე შენი იყოს ეს სიმღერა. ისეთი მაგარი იყო, რეკი შენი უნდა იყო 1000%. აუ ემოჯები დამავიწყდა. ახლა რა სიფიქრებს, კაცი ფიქრებს ხარ მე ნაგლებაო. აი რეპლაიში დაუწყ. ვიღაცა იყო ინსტაგრამზე მიგზავნის იმას რა ქვია voice რო საღო ზიპერო ცხოვრებაში პირველად ჩემ მშობლებს შენი რაღაცა მოეწონათ. ყველგან ჩვენ ვარ სახში, ოთახებში, აუზზე, ოვლიან მანქანებში, ტაიმ ჰაუსში, ჩემი დარბაზში. ღმერთს გეგვწები იუსტიციაშიც ვართ. თავიდანვე ჩამდა რომ იზიდავ და ყველა მისაწელი შეიფარდა და არა. მადლობა, მადლობა და მადლობა. ცხოვრებაში ყველაფერი როცა კარგად მიმდის, ტრამპი ახლა გამოყალევდა. ყველგან ომი, ყველგან. აქეთ უკრაინა, რუსეთი, ირანი, ისრაელი, ირანი, ამერიკა. ჩემი ტაიმში შევდივარ, მაშინ ეთქება დედა. ვერაფერი ვერ მაჩერებს, რაღაცა ხონდა მოხდეს, ხალე ვიღაცა მოგდება და ჩამოვა. კაროჩი, ახლა იწყება შიმშილობა, ეპშტეინი ხადაობის გარეშე ვიტყვი რა, რომ სანამ დრო გაქვს რა. დააფასე რომ საქართველოში დაიბადე, ქართველი ხარ და ჩემი დედა შევეცი ახლა დავამუღამე რომ ამ თიც ვერ ვხრი ეს თითი რომ გაშლილი მაქვს ამ თიც ვერ ვხრია რაყლეობა რაყლეობა ბიჭო აბა fuck you-ს რანაირად ვაჩვენებ fuck you ეს კარჩე ეს თითი გაშალეთ და ეს თითი ჩაწიეთ აბა აი ხო გონიათ რომ ყალე აი ნერვები მესწრე ხო გონიათ ახლა რომ მე აი რაღაცას ვინის გამო რომ ვიდეო ტექნის თქვენი მიდი ჩემი ეს აწიე მაღლა იმენა გაასწორე და ეს თითი ქვევით ჩაწიე ყველგან ყველაფერს დედა ეთყნება საქართველოს გარდა. მადლიერი ვარ იმის რომ, რა ვიცი, ქართველი ვარ და ამ ქვეყანაში ვცხოვრობ და დააფასე რომ საქართველოში დაიბადე, დააფასე რომ ქართველი ხარ და გამოიწერე ჩემი არხი. 15000 გამომწერზე აიყვანეთ რაიდგაის არხი, რომელიც აღწერაში არის. მე ტრეკს დავდე, აი, მეზარება ისევ გამეორება, ჯამად გამეორე, მე ტრეკს ჩავწერ ბოზი. ეგ არხი საქართველოში იქნება ნომერ 1. მე პირობას გაძლევთ, მე თუ ჩემი სიტყვები თუ არ გამართდა და თუ ეს არხი არ იყო ნომერ პირველი საქართველოში, ბარბერშოპში ნუ გამოხვათ თქვენ შესაძლოა თუ რაიდ გაისი ნომერ პირველი არხი არ გახდა საქართველოში. რას ფიქრობ ზიპერაზე? ნეიტრალური. ზოგადად მის შემოქმედებაზე რას იტყოდი? აი ეს TikTok რეაქციები რა. ფულის გაკეთებას ცდილობს, რა ვიცი. ფულის? ფულს აგერ ვერ გააკეთე. კი, კონტენტი. $500 ფულია? თვითონ თემდე? იქ ძმა კომუნალურები ჩამოგითვალო, გაზი, დენი, ზიპერა, იცი ხო? ზიპერა, ქართული თუ არ იცი ზიპერა გეცოდინება. იცი ხო? რას ფიქრობ? ზიპერაზე ვაფშე. Hello bro. Georgian, yes? I don't know, mate. No? Sorry, no. I'm sorry, man. Love I'm you, sorry, man. mama. Ruar matare ინგლისურზე, mama. ზიპერაზე რას ფიქრობ? ზიპერაზე რას ფიქრობ? ზიპერა რო არის თუ იცი? TikTok-ზე შეგხვდებოდა თან არსებობს. კი, ერთხელ მომახვედ რა კადრში. რა კადრში მითხარი? ბათუმში იყო. ხო თქვენ აქ მენეჯერი ბრძანდებით, ხოდი რომ გავიგე მაგარი პიცა არის, ხო არ დაგვაპატიჟებდით? ახე, გამარჯობა გოგონებო, აი ზიპერაზე რა სიტყოდით მითხარით ორი სიტყვა. შეიძლება დავიჭირო. ჩემთვის ძალიან საყვარელი პიროვნებაა რა, ინფლუა ძალიან ჯიგარი. მე ძალიან მომწონს ევერა. რადოზე რა სიტყოდი ეგეს რო გითხრათ? რადო შემოქმედება? ბოდიში თმარ ხვაზე ვარ და ვერ ზიპერაზე რას ფიქრობთ?
აი ოღონდ ზიპერაზე რას ვიქ აი ნახე ძალიან სწრაფად გეკითხებით დავდივარ 1 საათია ძმაო და ის თქვა შენზე ოღონდ მართლა ვიძახე ეს გოგოები დაყვებიან და კლიპში რომ მოახვედრო მე რა და ბოლო ბრბოზე მაქედან არ წამოხვა სანამ არ იპოვი კაცს ვისაც ვეზიზღებ. მიდი, კაი. დროა უკვე ამ ვიდეოს მთავარ თემაზე გადავიდეთ. მისტერ მინი ზიპერა ჯუნიორზე, რომელიც სულ ახლახანს გაიჩიტა TikTok-ზე. ეკრანზე. ყველაფერი კარგი იყო მეთქი რა. და მე ვუნება ესეთ რაღაცას რომ შენამდეო, კარჩე შენამდე რა, შენამდე ახლა შენ სანამ მოხვიდოდი დაახლოებით 2 თვის წინო იყო მოსულიო ერთი იუთუბერიო რა. სახელს არ ვიტყვი. თქვა ესეთი რაღაცაო რომ მე მინდაო, თქვენთა ვიდეოს გადაღებაო, საჭმელს შევჭამო, დავარეაქტოვო, ანუ ხო გავსინჯაო და შეფასებას მიცემო რა. და ამ იუთუბერმა რა გააკეთა ბიჭო, ხო აზეხა რა. მივიდა, ვითომ გადაიღო. საჭმელი ჭამა და წავიდა ბიჭო. ანუ არც ვიდეო არ დადო, არაფერი, ბიჭო, წარმოიდგინეთ. მე შემსხვა მარტიპის ნაცვლად. ზაო, მე სკოლა მაგ დამთავრებული დაახლოებით 5 წელი. მეც მაქვს ეს მაიკა, ხო იცით, მაიკა რო არის, იმის რა ქვია, იმით წარწერები და რაღაცებით, ხო? ვიღაცა გამომწერი მოვიდა ძმა და ჭუჭუ დამახატა. მაისური რომ აქ ჭუჭუთი არის ძმაო. გამომწერია, ბალეღია რაცხა და მოვიდა და აი ესეთი ორი დიდი ჯერ ბურთი დახატა, მეგონა ხო ზახარ ცუდი არაფერია და მე მივიდა ზემო. ეგრე მოხდა. ზაო, მე სკოლა მაგ კაროჩე, ამასაც ვერ ვიტყვი სხვა სიტყვებით, თუ გინდა 5 წამი გადაახვი. ბოზის შვილი ვიყო, მიგდებენ რუტოს ვიდეოს. ვრთავ რუტოს ვიდეოს და ხედავ. შემოსვლა აქ ვიდეოში და ჩდება ჩემნაირად. ისტორიები თითქმის ერთ-ერთში მე რო ავდგე და მოგიყვეთ 2 წლის უკან გამომწერმა მომწერა, რომელსაც მაგალითად ერქვა გურამა, ისეთი მომწერა რა უკამოუყლევდა. ისტორია რომ მოყვე რაღაცა რა, რაღაცა. ძმამ რა ქნა? ეს ყველა ისტორია გადააკოპირა. სახელი გურამა ამოაგდო, გადააგდო, სხვა სახელი ჩასვა და ისტორია ხო ჩემნაირად ბაზრობს. კარენოი თბილისელია. ბათუმში რა კავშირია? ასეთი რომ დაჟე ჩემნაირი აქცენტია. ედითის მომენტებიც. ჩემი ვიდეოდან აქ გადატანილი და ყველაზე მთავარი. ქართულ TikTok-ზე, TikTok რეაქციასთან ერთად ყველა ისტორიების მოყოლა ჩემი შემოტანილია. ვის აქვს პრეტენზია? ეხლა ჩემი დაშ მე მგონი მე ხმას აქამდე ხო ხმა არა მომიღი მე აქამდე ხმა არა მომიღია ჩემი აზრია აქამდე ამ ვიდეოს დადებამდე არავინ არ იცოდა კომენტარები ესეც არ იყოს პატარა ზიპერა 587 ლაიქი ზიპერაზე ადრე იყო ხა ვინ ზიპერაზე ჩემი დედა ვინ იყო ზიპერაზე? ჩემზე ადრე იყო რუტო პამპი YouTube-ზე. ბოზი შბილი ვიყო. რა გუგუ გაგა და პირდაპირ YouTube-ი ვთქვი. მე და TMG ჩემი მეორე მსოფლიო ომში ვაკეთებდით YouTube-ს. მეღა დაუნერვები, აუ ვიქოქები, მაგრა ვიქოქები. აი რა იყო ხალხო, ბაძავს. რა მოხდა? საყვარელი. ადრეც იყო რაღაცა მომენტი, რომ რუტო გააძრო, რომ ისევ გავართო ჩვენ ერთმანეთსო, გაიგე ბუნებრივათო. ჰაიპი რაღაცა გასაგები. მარა ბედბელამ დადო ვიდეო და ბედბელასთან კომენტარებში წერს ასეთ რაღაცას, რომ ზიპერას ნუბაძავ ძმა. ან ჩემს ბავშვობის ძმაკაც, რომელთანაც ერთ ტრუსიკს ვიზიარებდით, ერთი საერთო ტრუსიკი გქონდა ხოლმე, იმის კომენტარებში წერს, რომ ზიპერას ბაძავ. მთელი ამ დროის მანძილზე ჩუმად ვარ და არაფერს არ ვიძახი ხო ბოზიშვილი უკვე ზედმეტია. ზიპერა მოგწოვოს. რატომაც? ჯიგარი ხარ ჩარტ. ზიპერაზე რას ფიქრობთ? ზიპერაზე? მაგის შეყარებული სამაგარი ტიპია. რაო, არ უყურებდი და. აი ეს გოგოები უყურებენ. მაგას ხაგავს. ზიპერ ყველას უყარ ხარ ძმა და რავი ერთი ვერ ვნახე რომ რაღაც შეგაგინოს მაინც რაღაც რომ ვიმოქმედო ბიჭო. უიდეალურესია ძალიან უყარს. რა კარგი ბიჭი არის მართლა. ყოველდღე უყურებ ხოლმე გამოწერილი მაქვს მაგის სახელი. ერთადერთი ზალი კონკაცოდი მაგრამ მიიღე. ზალი, ო, ხო უთქაფუნა მე თავში. ზიპერაზე რას ფიქრობთ? ზიპერაზე რას ფიქრობთ? ეს TikTok YouTuberi რო არის. YouTuber TikTok-ის საერთოდ არ მოქვს. ზიპერაზე რას ფიქრობთ? უკასრავად. ზიპერაზე რას ფიქრობთ? არ იცი ვინ არის? ზიპერაზე რას ფიქრობთ? კაი ტიპია. ვერასე I don't speak გამარჯობა. კაი ტიპია რა. აი ნახე ძალიან ბევრი არის მთელი დღე დავდივარ ზიპერაზე შეგიძლიათ ცუდი თქვა რამე? გააჩნია ფულის რაოდენობას. ხა მე გაგაცნობთ ერთ თაღლით გვერდს, რომელმაც ჯერ მომატყვა და ხა მიმუქრებიან და ეხაც მირეკავენ. შემდეგ ვიძარ მე მიდოქი ისე ასეთი დაშვი, შემაში მე გამოგზავნა მოკლედ, შემიძლია ხმდები დროზე. ეს არის ინფლუენსერი, TikToker-ია, მიწერა კომპანიას, მე მინდაო. ბარტერიო, ბარტერული თანამშრომლობაა რა. თუ ხარ თანახმაო, ამათმა კიო, თანახმა ვართო. ამან უთხრა 7 8 რიცხვში თუ შეძლებთო. ამათმა
კიო ალბათო. სო, გავაგზავნოთ. დღეს მივწერო ხომ უნდა გამომიგზავნოთ თქო, არ გამძეს პასუხი და მივწერე კითხვის. ჩემი და პასუხი არის რაღაცას. არის პასუხი დამბროს, მე გამტომი შეკვეთა. მაინც მივწერო როგორ ის გამოგზავნა. ბიჭო, მომისმინე. კაი, რუტო, შენ ვიდეოს რომ უყურე ძმა, რანაირი რეაქცია მქონდა, იცი რომ ნიუჟელი ასეთი ვარ. იმდენად ცუდად აკეთებ, აი, დენად არა ორგანო. ცუდად აკეთებ, მაგრამ მთელი პრობლემა რაშია, იცით? კაროჩე, არ დაიჯერებთ ხა, რასაც გეტყვით, რა, აი, ღმერთის სახელს პიცა ვარ, აი, პროსტა მე არ მჯერა იმენა მაგის, აი, მომკალით და არ მჯერა. მე და რუტომ ერთმანეთს ველაპარაკეთ. აი, პროსტა თუ გამოიცნობთ ლაპარაკის დროს, რას მეუნება. აი, პროსტა დააპაუზე. აი, გამოიცანით, რას მეუნება ჩემი დედა. შენი ვიდეოები არ მაქვს ნანახიო. ჩემი დედამო. შენი ვიდეო არ მაქვს ნანახიო. აზ მოდი. ტიპი ნაგლია რა. შენი დედა შევეცი, შენი ვიდეო ნანახი არ მაქვს. ვის უნდა დააჯერო, რომ პროსტ ჩემი ვიდეოები ნანახი არ გაქვს. რა ის ჩემი ვიდეოები ნანახი არ გაქვს, ბიჭო? ნუ გამომაყალევე. ბოზიშვილი ვიყო. ტიპი აზე ხარ? მაგ ყველაფერთან ერთად მაგას მეუნება თან. მე გამოვყლევდები. რუტო, რას ბაძავ? ბოზი. ვარე ამერიკული YouTube-ი, ხო იცი? აი, ამერიკული YouTube. აი, ქართული YouTube-ი, ძმა. ამ ქართული YouTube-ში ხო, აი, ერთი ზიპერა საკმარისია, ბაბუ. ორი უკვე ძალიან ტვინის თქმა. ძალიან. ბაზა, აი, ზედმეტია ძმა. მე რო ასეთი ვარ, მშობლები სკოლაში ყავთ დაბარებული და ეს რა ალევებული ყავთო, კაროჩეო, გადაიყვანეთ სკოლიდანო, ძმა. მე რა დაკოპირება მინდა, ძამიკო. უმბაძავ რა, ჩემ ვიდეოები გამორთე, გადადე. მოგესალმებით, მეგობრებო, ჩემი სახელია ზიპერა. დღევანდელ ვიდეოში ჩვენ გვაქვს დაგემოვნების ვიდეო. ასეთი ვიდეო რო დამედო, ძმა, მე ხო დამიწერდნენ, რომ რუტო პამპს რატო ბაძავ. წადი რა, ბოზის გაზდილი ვიყო. უმან კაკოს მიბაზე, ძმაო, ხო? მე რა მაქვს მისაბაძის ღმერთს გებიცები. კლასში კოორდინატორი ჩემ მერხს ცოტათი გვერდით აჩოჩებდა, რომ კლასელებთან კომუნიკაცია არ მქონოდა, ბიჭო. მე რა მაქვს მისაბაძი, ნუ გამომიბაძე რა. უმან კაკოს სოსო ერაუნდზე ვორც. წადი რა, მექსიკაში გადაიღე ჩემი გადასაღების მეტი რა, ძმა. ნახე რა ხდება რუტო. ახლა ასე მე რო ლაპარაკობ, მგონია რომ შენ გბაძავ, გესმის რა ხდება და მაშინ რა ვქნა ძმა, იცი? ადექი, მე ერთ მხარეს ვარ იუთუბერი, მეორე მხარეს აქ ბიზნესი. როში ვარ ძალიან მოჭერილი. როცა ბიზნეს ვაქცევ ყურადღებას, და YouTube-ს და მოდი რაღაცა მაინც გადაიბარე. შენ გააკეთე ბარბერშოპებს, შენ მიხედე, YouTube-ს მე მივხედავ. ერთი იყო მაგ ვიდეოში დივანი არ ყოფილა ჩემი. თუ გაგისწორდება გეტყვი სად ვიყიდე ეგ დივანი? გორგიაში. შენ თუ გაგისწორდება, შევაბუთიებ მაგ დივანს და გამოვგზავნეთ პირდაპირ. აბა რა ხდება, ძმა? კომპლექსს ვიკიდებ. გესმის შენ რას ნიშნავს ვაფშე? კომპლექსი, იცი? კომპლექს. შენ რომ ასე ბაზრობ, მე ასე ვერ ვბაზრობ და ვიღაცამ უნდა დათმოს. მოდი აგერ YouTube-ს ჩავრთავ და პროსტა YouTube-ზე მაინტერესებს. რუტო პომპ და 9 დღეში აქვს 32000 ნახვა. რანებე თავი ძმა, არ იყიდება ხო ხდები? ძმა, ზიპერას რატო აკოპირებ? ან როჟას რატო უნდა ვუყურო, როცა ზიპერა იღებს ბევრად თესლად, იმიტომ რომ ზიპერა ხარ თემუდან. ასე მგონია რაღაცა პრანკს იღებე. აი ვიღებ ასეთ ვიდეოებს, სანამ არ გამოყლევდება ზიპერა. ნაწილი ერთი, აი რაღაცა ასეთი ყლეობა ხდება. მე ვიღაცას ბაზარი ეგონება და მე არ მინდა ვიღაცას ბაზარი ეგონო. მეცაც გიტყვი რომ ცხოვრებაში არასდროს ზმა მიყურებია შენი TikTok რეაქცია გარდა ძალიან ძოლებისა რა. აი ძალიან ძოლებისა. ახლები არ მიყურებია. მაგაზე ყლევდები, გესმით? მე ფისო. მოდი ფისო, მოდი ფისო. მოდი გთხოვ რუტოს ვიდეო გაყურები და ჩემიდე და. ვაი მე რა საყვარელი კატა გამო მოდი, ნუ გეშინია. ვიღაცა შინაური რანაირად არ ყოფილა, რომ კაი ბიჭო, მომბას გავცა. ახლა შენც ხო იცი რომ ბაძავ ზიპერას, აი ისტორიები. მოდი, ჩემ არხზე დავტოვოთ, კაი? აგერ პირველივე SMS-ი. სალამი გიორგი, at homes მივწერე 1000 ლარად მთლიან კომპიუტერის სეტაპის აწყობას შეძლებდნენ თუ არა? მონიტორიანად, მაუსიანად, კლავიატურიანად და შეგიძლია რომ დამეხმარო? კაცი მწერს 1000 ლარად უნდა კომპიუტერიც, მონიტორიც, მაუსიც, კლავიატურაც, მაგიდაც, ბაითიც და მუტლებიც. ანუ მოგესალმებით ბატონო გიორგი. ბოდიში რომ მოგაცდინეთ. სო, გაქრა.
ვინ უნდა გააკვირო ბიჭო მაგ ისტორიებით? აი ვერავის ვერ გაგვა. მე და ჯამატა ვიყავით, აგერ 5 დღის წინანდელი ამბავია. თბილისში ფილარმონიასთან გამოვიძახეთ მაკდონალდს და ვინც იტყუებოდეს იმის კურიერი და იმიშთან ბათუმიდან. შეკვეთის სასაღებად მიდიოდა კურიერი. თბილისში ვარ, თბილისში შეუკვეთე საჭმელი, ბათუმში დანიშნა კურიერი. მაცადე რა ყლე ისტორიების მოყოლა რა გთხოვ რა. უცებ თბილისურად ბაზრობსო, ხო ხვდებით აი ცოტა ჩემთვის გაუგებარი იყო, იმიტომ რომ ჩემი მეგობარი წევიდა. და წევიდა ძმა, მე მას ვლაპარაკობ. აღარ გააგრძელო მასე გთხოვ. არაფერი პირადული კაცო არც ჰეითის პონჩი არ მithქოს რაღაცები. მე ჩემი კონტენტი მაქვს და მე ჩემი პური მაგ კარჩე და გულთან ახლოს არაფერი არ მიიტანო ძმა. ბავშვი მიმართავ სპონსორებს რა. უკვე დრო ამ მგონი რომ დამასპონსოროთ რა. ანუ დაგირჩევნიათ რომ დაასო ორიგინალი ზიპერისთვის სასპონსორო ადგილი ცარიერი დამასპონსორეთ ჩემი დედა. ტრეკი დავდე, სახლი გავარემონტე, TikTok რეაქციებს ვიღებ, ყველაფერს ნახვები. მე თვითონ გავშპაკლო, რომ დავამტკიცო, დააჩპონჩორეთ ზიპერა. მეღორიშვილებო, თქვენი დედის ეს ამას რა გინებები ცოდნია, ბიჭო? რა ბიჭო? სურაბიციამ გინებები დაამუღამა. ეს ცუდია. აზე მოდი ყველაზე კულტურულ კაც, ყველაზე კულტურულ კაც გინება დააწყებინეს. მაშინ აშვება ეს კაცი ცხოვრებაში, ანუ რამე აკეთებს მაგის გარდა. ასე მგონია NPC-ა, პროს დაპროგრამებული აქ, შენ ოჯახი ამოგიწყდა, კუბო, რელოკების დარიგება და კარგია, ცუდია, ვსო. აი ბოლოს სიმღერა რო გაქვს. შეგიძლია წაიმღერო? რუსულ ესტრადას რო გავს? არ ჯერ წაიმღერე როგორ არის? სიყვარულისთვის მე ისევ გავათებ. ხო და წაიმღერე, აბა ერთი წამი. ეგარი. აი ეს ტრიო ხო ვაფშე აი. კაროჩ ცაცაკი აღებული ხო დედის ტყნა და ერთად აღებული ეს სამი მეგადედის ერთად აი გადაცემა რა. საქართველოში არსებობს ორმაგი სტანდარტები და ზოგადად აქეთ ბაბლი ვინებიც არიან რა. ბიჭო, ყურადღებას არ აქცევენ ესეთ რაღაცას. მოდი მაგალითი ავიღოთ. ამათ სარკასტიკაში მართლა არ მაქვს ნანახი, ნახე, რუტოპამპი არ ვარ. მართლა არ მაქვს ნანახი. ერთ-ერთი რუბრიკა აქვს ასეთი, რომ ირჩევენ ტიპს, ვისთან დარეკონ, შეურეკავენ და ეღადავებიან რა. უცენზურო სიტყვებიც მომისმენია ამ გადაცემაში. მე მგონი ალბათ ტელეფონის ხაზები კავშირგაბმულობა არ იყო ჯერჯერობით გამოგონებული, რომ მილოვა TikTok-ზე სტრიმავ და რეკავდა და ბიჭი თავისთვის ადეკვატურად, კულტურულად, ყუდროდ, გაწონასწორებულად რეკავდა და ეღადავებოდა ბოზებს. ფურა ბოზი ხარ. რა გენით იცით? ერთმანეთს გადაებით ჩემ ტრეკში რო თქვი შაიბით და დამაფრინდით. ყველაზე მეტად ვცდილობ რომ აი თავშეკავებული ვიყო და აი დედა არ მოუსპონსორებთან მაქვს ასეთი კითხვა რა. იუთუბერები რომლებიც ცენზურას არ ღვევენ და არის ასეთი იუთუბერი და ყავს ძალიან ბევრი სპონსორი, ხო? მე რომ მივიდე ამ სპონსორებთან შედარებით უფრო თანამედროვედ და ესე უნდა ვისაუბრო, მაინცა და მაინც არ უნდა ვთქვა, ხო? თუ მაგალითად ალას ვიტყვი, ეს ის არის ნორმალურია ხო თქვენთვის? ხო არ ანძრევთე? დურამ შეროზიაზე რა შეიძლება თქვა რა? აი ძალიან წარმატებული ახალგაზრდა, ძალიან ბევრი რაღაც გაუკეთებია ცხოვრებაში, განვითარებადი და პერსპექტიული კაცია და ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს, მაგრამ ამ ეტაპზე ჯერჯერობით სერიოზული. მე არ ვიცი რა. შეიძლება ვიბოღმები. ბოღმიანი ვარ. აი ბოღმა მახრჩობს, ყლეზე მკიდია. მოგლეთ ვებო, მე ამ TikTok რეაქციებით ასე თუ ისე ტვინი მომე იმის გამო რომ თქვენ ასე გევასებათ, ალბათ უფლება არ მაქვს რომ გავაჩერო რა. მიყვარხართ ძალიან. უღრმესი მადლობა. გულით გეუბნებით, ძალიან დიდი მადლობა ტრეკის დაფასებისთვის, ზოგადად ჩემი დაფასებისთვის. მე ამ სიყვარულს არ დაგიკარგავთ მთელი ცხოვრება, სანამ პირში სული მიდგას და ცოცხალი ვარ ძმო. ჯიგრები ხართ? გაკოცეთ? ნახე ახლა თხოვნების სია მაქვს. ჩემი არხი გამოიწერეთ. ბიჭო რა ყლეობაა მარტო. გამოიწერეთ ჩემი არხი, გამოიწერეთ Right Guys-ის არხი. მილოვა მანქანას ათამაშებს და მაგ ათამაშებაში ჩაერთეთ უეჭველი, იმიტომ რომ ვიცი რომ გამოწერებსაც შეგიძლიათ და დაელოდეთ მომავალ ტრეკს.